მეც დღეს არის 23 იანვარი ჩემი დაბადების დღე. ესე იგი დღეს არის ჩემი დაბადების დღის გარდა სოლო კონცერტი აღნიშნე პირველად გრანდიოზული სოლო კონცერტი გავაკეთეთ. მართალია შეძაცება არის არავინ არ მოსულა როგორც ის შოუ ბიზნესი აგვიანებს, მაგრამ იმედოვნებ რომ მალე მოვლენ და დავიწყებ გრანდიოზული შოუ იქნება. იქნება მოდელები, მომღერლები, მიმღერები, მეგობრები და ასე მოცეკვავები. დღეს გამოდიან მარკოს მეტრეველი, პაატა თედიაშვილი, რუსა სერქია, ჯიმი პოპია, ური გოგო მესხი და კიდე სვანი. და სხვადასხვა რეპერი დოკაფეც. მოგეწონათ კოლექცია?